ჯოელი მუშაობს სკოლის მოსწავლეების წარმატების ტაბელზე ვორდის პროგრამაში და მას სურს, რომ 13.09 სანტიმეტრის სიგანის ფიგურა მოათავსოს გვერდის ცენტრში. და ვიცით, რომ გვერდის სიგანე არის 21.59 სანტიმეტრი და გვაინტერესებს, რა მხოლოდ მინდორე უნდა დატოვოს მარცხნივ იმისთვის, რომ ფიგურა მოთავსდეს ცენტრში. მოდი ვნახოთ ვიზუალურად რა ხდება. გვაქვს 21.59 სანტიმეტრის სიგანის გვერდი. ეს მანძილი გვაქვს 21.59 სანტიმეტრი. ეს ჩვენი გვერდი, მოდი დავხატოთ. თეთრად დავხატოთ, იმიტომ რომ ფურცელი გვაქვს თეთრი. ეს ტი გვერდი გვაქვს, რომლის სიგანეც არის 21.59 სანტიმეტრი. ცოტა უშუალო განზომილება არის ქაღალდის ფურცლისთვის, მაგრამ ახლა მოგვიწევს ესე ვიმუშაოთ. და გვინდა, რომ მასში მოვთავსოთ ფიგურა ცენტრში, რომელიც არის 13.09 სანტიმეტრის სიგანის. დავხატოთ ეს ფიგურაც. დავხატოთ ჟოლოსფრად ეს ფიგურაც. ეს ფიგურა, რომელიც მოთავსდება გვერდის ცენტრში. ეს არის, ეს სიგანე არის 13.9 სანტიმეტრი. გვაქვს ესეთი კითხვა. რა სიგანის მინდორი უნდა დატოვოს მარცხნივ იმისთვის, რომ ფიგურა მოთავსდეს ცენტრში? ანუ გვაკითხებიან, რა უნდა იყოს აი ეს მანძილი იმისთვის, რომ ფიგურა მოთავსდეს ცენტრში. ამ თავი არის ის, რომ ფიგურა თუ ცენტრშია, ეს მანძილი უდრის აი ამ მანძილს. ანუ ტოლი მანძილებით არის დაშორებული. ეს იქნება ერთმანეთის ტოლი. ერთი გზა გვაქვს ამის გასაკეთებლად, შეგვიძლია ავიღოთ 13.09 და გამოვაკლოთ 21.59 სანტიმეტრს. ამას თუ გავაკეთებთ, გვეცოდინება რამხელა სივრცე დაგვრჩება ფურცელზე. ანუ რას უდრის აი ამას პლუს ეს. შემდეგ ამ სივრცეს გავყოფთ ორზე. მისი ნახევარი იქნება მარჯვენა მინდორი და მეორე ნახევარი მარცხენა მინდორი. ეს არის ამათი ჯამი. თუ ეს გვაქვს მხოლოდ 21.59 სანტიმეტრი, ამას გამოვაკლებთ 13.09 სანტიმეტრს. ნახოთ, რას მივიღებთ. ეს იქნება 8.50. ეს იქნება მინდურების ჯამი. მე ნათელია, რომ 8.50 სანტიმეტრი არის მინდურების ჯამი, მარცხნას პლუს მარჯვენა მინდორი. ამას პლუს ეს უდრის 8.5. ეხლა გვინდა გავიგოთ მარცხენა მინდურის სიგანე იმისთვის, რომ ეს მოექცეს ცენტრში. გვინდა, რომ ეს გავყოთ 2-ზე, 8.5 გაყოფილი 2-ზე უდრის. შეგვიძლია გავამრავლოთ 1/2-ზე, უფრო ნათელი იქნება ალბათ. გავამრავლოთ 1/2-ზე. დაგვრჩება 8.5-ის 9.5, რაც არის 4.25 სანტიმეტრი. თუ გვინდა, რომ ეს ცენტრში იყოს, ეს უნდა იყოს 4.25 სანტიმეტრი. და რა თქმა უნდა, ესეც 4.25 იქნება. და ხედავთ, რომ 4.25 დამატებული 4.25 უდრის 8.5-ს. და როცა 13.09 სანტიმეტრს უმატებთ 8.5-ს, გვიღებთ 21.59. ანუ გვაინტერესებდა მინდურის სიგანე, ის იქნება 4.25 სანტიმეტრი.